გამარჯობა მეგობრებო. ეხლა გონიათ რაღაცა ვიდეო თამაშის კონტენტი გვაქვს? არა, დღეს მე უნდა მოგიყვეთ ისტორია, ჰა. გაგიგინათ პრანკის. აჰა. სპრანკი. თქვენ გონიათ ეგ მუსიკისა, ხო, ეგაა მუსიკის აპლიკაცია, მაგრამ მასაც აქვს რაღაცა საეჭვო. მაგრამ რა ვიცი. სპრანკიზე მინდოდა ლაპარაკი, აი ესეთი რაღაცაა ვიდეო თამაშია, მაგრამ მე მგონია სულ სხვა რამეა სპრანკი. მგონია ჩემი წარმოსახვით რაღაცა დემონობაა, მაგრამ ეგრეც არაა. ეს ჩვეულებრივი სათამაშოც კი არაა. სპრანკის თუ ჩავწერთ ჩვენ სპრანკი ხო სპრანკი ხო როლს ამოგვიგდებს აი ესეთ საძაგელ რაღაცეებს. სპრანკი არის მუსიკის ის, მაგრამ ყველაზე საშინელებაა. დიახ, და თანაც ძალიან ცუდი რაღაცებია. ერთ ვიდეოზე ჩავართოთ, აბა რა არის მუსიკის რაღაცა ისაა სპრანკი ვიცი. რეკლამაა მეგობრებო. რატო არ ამოგვინდათ ჩემი ტელეფონი ვერ გავიგე. უი, წვრილა ხმები აქვს. ფუფ. კაი მეგობრებო, წვრილა ხმები გქონია, მაგრამ ხო ეგეთი სადემონოა რა. დემონურია ეს პრანკი მგონია, იმიტომ რომ რა ვიცი, ისე გამოიყურება, შემზარავად გამოიყურება და ხო, შემზარავი რაღაცეების პრანკის საიტზე გადავიდეთ და ვნახოთ. ეს რა ვიდეოა? დაველოდოთ და ვნახოთ. ალბათ მარტო კომპიუტერისთვის შეიძლება იყოს და ტელეფონში არ იმუშავოს. ვნახოთ, ვნახოთ. აჰა. ამოგვიგდო ეგეთი რაღაცა ვიდეო თამაში. რანაირი ხმებია შეხედეთ. მაგარი ხმებია. აი ეგეთი რაღაცა დემონობრივი სიმღერა აქვს, მაგრამ მაგარია. აი ეგაა კაი მუსიკა, ისე მომწონს. შეხე რას გოვენ? ეს სულ ეს იყო სპრანკის მუსიკალური რაღაცეები. მაგი სათამაშოც არის მერე გამოსული მეგობრებო და არ ვიცი რამდენად საშიში რაღაცა სპრანკის თავისი საიტები აქვს, სპრანკის org და რაღაცა საიტები აქვს და ვნახოთ თუ ეს სხვა საიტია საერთოდ თუ სპრანკის კრებულია, არ ვიცი. ალბათ ეგ კაი, ამოbrunდი. ჩემი ტელეფონი ხო არ ბაგავს? არა? კაი, არაფერი არაა. კაი. არ მუშაობს, მაგრამ რა ვიცი. მე მინდა ეხლა სპრანკი გადმოვიწერო და ვნახავთ მაგასაც. იწერება მეგობრებო, იმედია დიდ მეგაბაიტებს არ დაიკავებს. ჩემ თამაში ეტევა 15 თამაში, მაგრამ ეხლა სამი თამაში მაქვს. ჯეტიაც მაქვს მეგობრებო, მაგრამ მე ჯეტია გადავიღე და ეგეც უყურეთ რა. ეს პრანკი სკრაჩში რა უნდა? პრანკები, ეს სხვა სკრაჩია, მეგობრებო. ხო და ეს არის სულ სპრანკი, აი ცოტათი საზიზღრობაა, მაგრამ ვისაც მოგწონს, მოგწონთ, მაგრამ. მაგასაც ვნახავ. მეგობრებო, გადმოიწერა, ესე თამაშდება? კაი? ეგრე თამაშდება სპრანკი? ეგეც ცუდ ეკრანზე, start play. მოდი ვიცეთ ეგ რა არის პრანკი. კაი? Hello, would you like to have some fun with us right now? Come on, go sing along with us in this fun time. Hello, would you like to have some fun with us right now? Come on, go sing along with us in this fun time. Hello, would you like to have some fun with us right now? Come on, go sing along with us in this fun time. Hello, would you like to have some fun with us right now? Come on, go sing along with us in this fun time. Hello, would you like ვაიმე, სულ რეკლამებია უფასო თამაში, რადგანცაა. კაი. რამდენი სპრანკია? ბრეინროტიც ყოფილა აქ სპრანკის. მე მგონი ძალიან ცნობილი თამაშია, კი. აი ესაა ყველაზე საშიში მაპი სპრანკში და ვნახოთ როგორი დემონობაა და რა არის აქ. მე მეორედ მინდა რომ საშიში ვიდეოები გადავიღო, მაგრამ ზოგიერთი ბავშვი რომ იყურებს, ეშინია. სულ ეს იყო აი ისეთი დემონობა ქონდა, აუ ნერვებს მიშლის ეს რეკლამები. ეხლა უნდა წავშალოთ სპრანკი, იმიტომ რომ მე არ მინდა სპრანკის თამაში. მადლობა. ეხლა მე წავშლი სპრანკის. უინსტალ. შევდივართ YouTube-ში, მაგრამ ჩემი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ახალი ვიდეოა. Today I'm going to be showing you guys how to არაფერი, არაფერი არა. კაი მეგობრებო, ნახოთ. ჩემი არხიც გამოიწერეთ და მადლ და ნახეთ ჩემი სხვა ვიდეოებიც, გთხოვთ მეგობრებო და რა ვიცით. ნახეთ ეგ ჩემი ვიდეოები გთხოვთ და გამომიწერეთ არხი და Game Jolt-სედაც გამომიწერეთ, არ დაგავიწყდეთ სადამ Game Jolt-ი, Game Jolt-ი, Game Jolt-ი, Game Jolt-ი. შევედი. და აქაც არ დაგავიწყდეთ გამომიწეროთ. Game Jolt-ში ვართ. გამომიწერეთ, გთხოვთ და აქაა ვიდეოების ლინკები და ეს ვიდეოებიც უყურეთ, მერე სხვა ლინკებს დავაშიარებ, აქ იქნება ლინკები და რაღაცეები, მაგრამ არაფერია ისეთი. ხო და არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და რა ვიცი, იცი მე მქონდა ლაპარაკი მაგ რაღაცას ქრაჩზე კი არა, ვაიმე, სპრანკიზე, სპრანკი მუსიკალური დემონობა რაღაცა, მაგრამ ვისაც მოგწონთ, მე მომეწონა ცოტა, მაგრამ ცოტა აგრესიული რაღაცეები ქონდა, მაგრამ არა უშავს და კარგად.